Hem goni davrum dit live şey. Ja. Ისევე თერში ვართ. გავიხსენე. კიდევ ერთხელ მოგესალმებით მათ, ვინც ახლა შემოგვერთდა და ვინც 6 საათიდან ჩვენთან იყო, ალბათ მიხვდა, რომ ტექნიკური პრობლემების გამო მოგვიწია ეთერიდან გასვლა. დღევანდელი თემა ეძღვნება ბავშვებს და პანდემიას. მე გახლავართ თამთა სამამიშვილი, ფსიქოლოგი და დღევანდელი ჩვენი ჩართვის სპეციალურ სტუმარი არის პედიატრი ქალბატონი ირმა გოცილიძე. გავიმეორებ მათთვის, ვინც თავიდანვე ჩვენთან იყო, რომ არ ჭირდება ამ თემის აქტუალურობას, მე მგონი დასაბუთება დიდი, მაგრამ ფიქრობ, რომ ჩვენი დღევანდელი ჩართვის პროცესში ბევრი მშობელი გაიგებს სიახლეს. რადგან ჩვენი ჩართვა იქნება ფოკუსირებული ბავშვებზე, ანუ კორონავირუსი და ბავშვები. ასეთ ფოკუსი გვექნება, ვისაუბრებთ პროფილაქტიკურ ღონისძიებებზე, რისკებზე და ასევე იმაზე, თუ როგორი თავისებურებებით მიმდინარეობს ეს დაავადება ბავშვებში. ჩვენ მსმენელს მინდა ვუთხრა, რომ როგორც ჩვენი ყველა პირდაპირ ჩართვის დროს, ახლაც შეუძლიათ გამოაგზავნოს შეკითხვები. და აქვე ქალბატონმა ირმა მინდა გითხრათ, რომ როდესაც დავაანონსეთ ჩვენ ეს ჩართვა, ძალიან ბევრი შეკითხვა ისედაც შემოვიდა ბევრი მშობლისგან და მინდა ესეც ვუთხრათ მსმენელებს, რომ ამ შეკითხვებზე პასუხებსაც მოისმენენ ჩართვის დროს. ასე რომ გვიყურეთ ყურადღებით. ერთხელ მადლობას გიხდით თანამშრომლობისთვის და იმედი მაქვს, რომ ახლა არანაირი ტექნიკური ხარვეზი აღარ შეგვიშლის ხელს. ალბათ. სალამი კიდევ ერთხელ. მადლობა მაგ ჯორჯიას, რომ მოგცა დაგვითმო პლატფორმა და მოგცა საშუალება, რომ ჩვენთვის ამ უჩვეულო პერიოდში ექსკლუზიურ ვითარებაში ვეკონტაქტოთ მშობლებს, უპასუხოთ მათ შეკითხვებს, მივცეთ რჩევები ჩემი კოლეგების მსგავსად. მადლობა ასევე თქვენ გოგონებო მხარდაჭერისთვის და თანამშრომლობისთვის. ესე იგი, ამ არსებული დროის განმავლობაში რამდენიც გვაქვს დრო და როგორც გვეყოფა, შევეხები იმ ძირითად საკითხებს, რაც ყველა მშობელს საინტერესებს, მათ შორის შეზღუდული შესაძლებლობის მქონე მშობლებსაც. პარალელურ რეჟიმში, როგორც თამთან თქვა, უპასუხებ თქვენ შეკითხვებს. თუ ვერ მოვასწარით თქვენთვის ასრულებელი კითხვაზე პასუხის გაცემა, გთხოვთ მოიწეროთ ორგანიზაციის საიტზე ან ჩემ პირად კვერცხზე და გიპასუხებთ ნებისმიერ დროს. ეხა შევეცდები, რომ ბევრი სამედიცინო ტერმინი არ ვიხმარო და შედარებით იოლად განმავცე, რაც მინდა რომ გითხრათ და ვისაუბროთ. და რა თქმა უნდა, როდესაც ამ სასაუბრო თემას ვირჩევდით, ერთ მნიშვნელოვნად ეხა გვერდს ვერაულიდით დღევანდელ სიტუაციას, ხო? ამ თემაზე ძალიან ბევრს საუბრობენ უკვე ცით რა ხანდახან აღარც მშობლებს ამბობენ, რომ აღარც გვინდა რომ უსმინოთ, იმიტომ რომ მოდის უარყოფით ემოციები, თუმცა სასიამოვნო და კარგი პერიოდი დაგვირგაროთ, ნელ-ნელა ალბათ გადადის ეს პირველი ტალღა და უკვე შეიძლება უფრო მშვიდად ვიყოთ, ხო? ეხა მაინც აღნიშნავ, რომ მიუხედავად იმისა, რომ თითქოს ეს არის მთავარი თემა, რაზეც საუბრობთ, მაინც ძალიან ბევრი კითხვაა, რომელზეც მშობელთა დიდ ნაწილს არ აქვს პასუხი. და უკვე აი ჩვენ ფარტიდან რამდენიმე წუთშიც ემატება და ემატება შეკითხვა. კარგით, კარგით, უპასუხოთ, ვეცადოთ. უბრალოდ უცებ გავიბენ, მაინც რას წარმოადგენს ეს კორონავირუსი, ვიცით უკვე, რომ ძალიან ბევრი ასეულობით კორონავირუსია. მაგრამ თურმე ადამიანს ხდება მხოლოდ 7 ტიპის ვირუსი. აქედან 4 მხოლოდ ადამიანისთვის არის დამახასიათებელი და 3 არის ზოონოზური ვირუსი, რომელიც ცხოველიდან გადაეცემა ადამიანს. აი სწორედ ეს არის შედარებით ძიმე მიმდინარეობით, რომელიც არის და რომელიც თქვა სიკვდილობათა ლეტალობას იწვევს. ასეთი როგორც გახსოვს და გახსოვს, იყო 2002 წელს ჩინეთში, როდესაც ხამურიდან ხმოხთ ადამიანზე გადაცემა, მას SARS-ი უწოდეს. მეორე იყო MERS-ი, რომელიც საუდის არაბეთში და იორდანიაში აკლემიდან უკვე ადამიანზე დაფიქსირდა და ეს ჩვენი უხანში ჩინეთში უკვე რაზეც საუბრობთ და რაზეც რის გამო პანდემია არის, ამასაც SARS-CoV-2 უწოდეს, იმიტომ რომ SARS-CoV-1 ეს 2002 ვირუსი იყო. დიახ. ეს როგორც ჩანს ჯერჯერობით, თუმცა მიმდინარეობს კიდევ მთელი უკვლევები, ზღვის პროდუქტიდან და ფრინველიდან არის შემოსული უხანში. დიახ.
ეხლა ეს რაც შეეხება ამ მოკლე ისტორიას, ეხლა ჩვენ ყველას გვაინტერესებს და ყველას გვაწუხებს, ვინ შედის მოწყვლა ჯგუფში, ვისთვის არის უფრო საშიში ეს ვირუსი, ხო? და ყველამ ვიცით უკვე, მაგრამ უცებ გავერბენ, ну, ძირითადად სასუნთქე სისტემის დაავადებებით, ასთმა, ბრონქოლი, ბრონქოექტაზები, ემფიზემები, სიმსუქნის მქონე ადამიანებში, რომელსაც თქვათ, მასის ინდექსი 40 და მეტი აქვს, თირკმის პრობლემების და ღვიძლის ქრონიკული დაავადებები, ლეიკოზის დიაგნოზით, ორგანოტრანსპლანტაციის მქონეს ძალიან უჭირს ამ ვირუსის გადატანა. პულსის ახტა დაავადებები და ну ასაკობრივი ზღვარიც ვიცით რომ ზოგი ეძახის 60 მაგრამ ერთადერთად 70 წლის მიტანებულ თაობას უჭირს ამ ვირუსის გადატანა იმიტომ რომ ქრონიკული დაავადებები ჭარბობს ამ დროს ხო ეხლა მინდა გითხრათ რომ ძალიან ძალიან იშვიათ შემთხვევებში მოიხსენიებენ ექიმები კონკრეტულად შეზღუდულ შესაძლებლობის მქონე პირებს, რომელთაც დაემართათ ეს ვირუსი, ან და რომელთაც ძალიან გაურთულდათ. ხა ლიტერატურაში, როდესაც ვეძებთ და ვნახულობთ საიტებზე და საიტები არის ჯანმოს საიტი, CDC, BBC, UNICEF-ი პერიოდულად აქვეყნებს მონაცემებს. ძალიან იშვიათად არის COVID დაავადება და აუტისტური სპექტრი, COVID დაავადება და ცერებრული დაავადება თუ სხვა პათოლოგიები. თუმცა, რა თქმა უნდა, მაინც რისკის ჯგუფში არიან, მაგრამ ცუდი გამოსავლით არ დაფიქსირებულა, ყოველ შემთხვევაში არ გვაქვს ინფორმაცია. ყველა საიტი, ყველა ეს იგი საინფორმაციო წყარო გვაფრთხილებს, რომ მათ განსაკუთრებული მოფრთხილება მოულა და ჰიგიენა ჭირდება, ხო? ეხლა ეს განვლილი პერიოდი, რაც გამოვიარეთ ყველამ, არა მარტო საქართველოს, არამედ მთელმა სოფიომ, მოიცვა დაკვირებაზე. დაკვირების პერიოდი იყო, გარდა იმისა, რომ რა თქმა უნდა, მკურნალობა და ასე შემდეგ, საჭირო გახდა დრო. რო ეს ყველაფერი გაანალიზებული ყო რაც ხდებოდა და დრო იწელებოდა და არა იმიტომ რომ ვირუსი უფრო და უფრო მომაკვდინებელი გახდა არა იმიტომ რომ იყო მთელობა ნაკლებული ადამიანი დაავადებული იყო რომ მომხდარ იყო წამლის გამოცდა რამდენიმე წამლის რომლებიც იცი ზოგი მეორე უკაცმენია მეორე მესამე ფაზაში არის გადასული ხო ეს კვლევები და რამდენიმე ფაზას მოიცავს დაიწყო ვაქცინის დამზადება, პარალელურად 120 ქვეყანა ამზადებს უკვე. Ну, დაიწყო ინფორმაცია თითქოს ფინეთმა სპრეის სახით, უკვე ცხურში შესასვლელი სპრეის სახით გააკეთა, მაგრამ ნუ ჯერჯერობით ესეთ კვლევებში მიმდინარეობს, კვლევები მიმდინარეობს. და რაც თავარია, მომზადებულები არიან არა მარტო კლინიკები და კადრებს ამზადებენ, არამედ შეძლების და გვარად ოჯახებს. მაგალითად, ევროპაში უკვე საინტერესოა, რომ ვიცი გარკვეული ცენტრები და ოჯახებიც, რომლებიც შეიძინეს ან აპირებენ შეიძინონ ჟანგბადის მზობი სისხლში, ჟანგბადის მზომი ხელსაწყო, რომელსაც პულს ოქსიმეტრი ეწოდება, რომელიც წინასწარ გვიჩვენებს ფილტვებში ჟანგბადის ნაკლებობას და ცოტა დაგვაწყნარებს თუ ჟანგბადი სისხლში იწევს, ანუ ჰიპოქსემია ვითარდება. აი ეგ ალბათ გამოჩდება, მე მაქვს ხა ეს მოწყობილობა, ეს ამობეჭდილი, სამწუხაროდ შავთეთრი ვერ მოвахერხე, თუ ჩანს. აქ ეწერება ესე იგი ჟანგბადის რაოდენობა, რამდენია სისხლში, აქ 98 წერია და პულსი. აგერ კიდე ვთქვათ, აი 96 და 82, ხო? ანუ ეს არის მარტივი მოწყობილობა, რომელიც წამოეცება თითზე, ნებისმიერ თითზე. და ჟანგბადის რაოდენობას გვიზომავს სისხლში. ეხა ჟანგბადის რაოდენობა, ანუ ჰიპოქსემია სხვადასხვა მიზეზებით არის და ძალიან რო არ გადავწერთ შეულებით არ შევაშინოთ. ძირითადად რას გვეჩვენებს, რომ სუნთქვის უკმარისობა როდის შეიძლება დაიწყოს, ხო? აი ეს ზომი გაგვეჩვენებს, ესა გვეჩვენებს და ეს წინაპირობა, როდის გამოვიძახოთ ექიმი ვთქვათ, ან წავიდეთ კლინიკაში, ну ასე თუ ისე ოჯახს ცოტა ხნით აწყმარებს, ხო? შეიძლება მე მკითხავთ, როგორც ერთ-ერთი რიგითი მშობელი, ან ეს მოწყობილობა არის თუ არა ხელმისაწვდომი საქართველოში და მეორე როგორც მივხვდი, ეს არის ის, რას რისი გამოყენებაც შეუძლია არა სამედიცინო განათლების მქონე პირს. ნებისმიერ. დიახ, ძალიან მარტივია, აქვს ესე იგი წითელი ინფრაწითელი მოწყობილობა, რომელიც კანთან შეხება
რასთან ერთად გვიჩვენებს სისხლში ჟანგბადის რაოდენობას, ხო? დიახ, აუცილებლად შეიძლება რომ შევიძინოთ სამწუხაროდ საქართველოში არ არის, ხდებოდა ამაზონიდან გამოწერათან ერთმა ორმა პიროვნება საქართველოშიც მოასწრო და გამოიწერა და არის შესაძლებლობა უკვე რომ თბილისში ვიპოვოთ აი ასეთ ოჯახებში, მაგრამ მასიურად უკვე დაიწყება ეს იგი წარმოება და ალბათ უახლოეს ხანში ჩვენ შეგვეძლება რომ შევიძინოთ. დიახ. გარდა ამისა, თამთა არის კიდე შეიძლება გაყიდვაში გამოჩდეს ჩვენთანაც ისევ შეგვიძლია ვთქვა გამოწერით ან რაღაც ქალბატონო ირმა, დაიკარგა თქვენი ხმა. აღარ გესმის? არის მის ჩემი ხმა. აი ახლა გესმის, ახლა გესმის. დიახ, უკაცრავად. ესე იგი, პორტატული გაყიდვა შეიძლება გამოჩნდეს პორტატული ჟანგბადის მიმწოდებელი აპარატები, ხო? ვიცით, რომ აი ბალონის სახით კლინიკაში ჟანგბადი გვჭირდება, მაგრამ არსებობს პატარა აპარატები, რომელიც გარკვეული დროის პერიოდში გშვენის, ხო? სანამ თქვა კლინიკაში გადაადგილდება პაციენტი, ხო? ესე რაც ვთქვათ, შეიძლება რომ ოდნავ მაინც ოჯახი ამისგან იყოს ვთქვათ დაზღვეული და დაწყნარებული მშობელი, ხო? ეხა რატომ მაინც ვემზადებით? დიახ, იმიტომ ვემზადებით, რომ გვეუბნებია რომ მეორე ტალღა იქნება. ხო, და ეს ტალღა ალბათ საშემოდგომოდ გვეუბნებია რომ იქნება. მაგრამ ბრიტანელების კვლევით სანამ მეორე ტალღაზე გადავიდოდეთ, აი მე მაქვს ასეთი კითხვა, არის ერთგვაროვანი მონაცემები იმასთან დაკავშირებით, თუ როგორ მიმდინარეობს ეს დაავადება ბავშვებში? არის ეს ინდივიდუალური თუ მაინც რაიმე მონაცემი არსებობს? რა გვეუბნება რომ აი კი ბატონო. კი, მოგახსენებ, კი ბატონო. ეს იგი, როგორც წესი კლინიკურად 4 ტიპის სახით მიმდინარეობს, ხო? ერთი არის უსიმპტომო, მეორე არის სუბუქი კატარალური მოვლენებით, არის მესამე პნევმონიის სამხრივი ან ორმხრივი და კიდე მძიმედ მიმდინარე უკვე სუნთქვის უკმარისობა ან ატიპიური პნევმონია დისტრეს სინდრომით, მწვავე უკმარისობით რომ მიდის და აუცილებლად აპარატული დახმარება ჭირდება. ეხა მე გაჩვენებ აგერ მაქვს სქემა, რომ არ ვინერვიულოთ, როგორ მიდის და როგორ იწყება სიმპტომური, უსიმპტომო თქვით, რომ შეიძლება ბავშვებს ჰქონდეთ და გესმის სულ 2 თვეა უკვე ამაზე მიდის და თუ სიმპტომები არის, აი შეიძლება ნახეთ აგერ თუ გამოჩნდება ეს სქემა. ეს არის ესე იგი კოვიდის და კოვიდი, გაცება და გრიპი. ეხა მინდა გითხრათ, რომ გაცება და გრიპი სხვადასხვა რამეა, უკვე ვიცით, ხო? გრიპი ეს ჩვეულებრივი ვირუსია და გაცება შეიძლება იყოს ისიც ვირუსულია, მაგრამ არის ეგრეთ წოდებული უბრალო ვირუსები, ხო? რინოვირუსები, სინთეციალო ვირუსები, რომელიც სუბუქად გადააქვს. ეს ცხრილი სქემა შემიძლია მე თქვენ გვერდზე გადმოვაგზავნო. აქ უბრალოდ არის ესე იგი სიმპტომები, მაგალითად სიცხე, კოვიდისთვის დამახასიათებელია, გაცებისთვის იშვიათად, გრიპისთვის დამახასიათებელია, ხველა და აი ესე შემდგომ ჩამოთვლილი არის სიმპტომები. არა მარტო კოვიდისთვის, შეიძლება მშობელს აინტერესებდეს კიდე გაცებულია მისი შვილი თუ გრიპი დაემართა. და აი ეს მარტივი, ძალიან მარტივი და პირველად ეს სქემა დაგეხმარებათ ამის ესე იგი გასარჩევად, ხო? ეხლა იცით როგორ არის საქმე. კიდევ არის ესეთი მდგომარეობა, როდესაც დამატებითი კლინიკა გამოჩნდება ხოლმე კოვიდის შემთხვევაში, ხო? ეს არის ხანდახან არის გამონაყარი. მშობლებსაც აინტერესებთ ხოლმე, რომ აი როდის ხდება ეს გამონაყარი. და ხომ არ არის ეს გართულება. ეხლა ამ ბოლო დროს საუბრობენ, თუ ალბათ მოისმინეთ, ვირუსის SARS-ზე, ხო? რომელიც არის ერთ-ერთი გართულება COVID-ის, მაგრამ აუცილებელი არ არის, რომ COVID-ის შემთხვევაში მოხდეს ეს გართულება. იცით როგორ არის, ნებისმიერმა
საერთოდ საუკაცრავად კავასაკის დაავადება. კავასაკის დაავადებას ეს გადავედი სარზე. კავასაკის ეს ცხელებით მიმდინარე დაავადება. ძირითადად ეს არის სისტემური ვასკულიტი. უფრო არის იმუნოგენეტიკურად მიდრეკილ ორგანიზმს ემართება. და რამდენიმე ფაქტორმა შეიძლება გამოიწვიოს, ინფექციურმა ფაქტორმა. სხვადასხვა ვირუსმა, ანუ რომელიმე ვირუსის გადატანის შემდეგ იწყება ეს დაავადება. კლინიკურად გამოვლინდება დაახლოებით 5 წლამდე, ამბობენ, თუმცა 10 წლამდეც არის შემთხვევები. აზიანებს კორონალურ არტერიებს, გულის კუბს. ახლა კლინიკურად როგორი ნიშნებია? არის ლიმფადენიტი, მარც ისა რომელიღაცა მხარის ლიმფური ჯირკვლის ანთება. ეგრეთ წოდებული უწოდებენ კურთხლისებური წითელი თვალები, ჟოლოსფერი ენა. დაავადება სხვადასხვა ახასიათებს სეზონურობა და ის უფრო ზამთარში და გაზაფხულზე გააქტიურდება ხოლმე. ეს დაავადება თუ სწორად გავიგე, შეიძლება იყოს კორონავირუსის თანმხლები. დიახ, აი ხა იცით მაგასაც გეტყვი. ნახეთ. კი, ნამდვილად მასი არის. აი იტალიაში დაფიქსირდა 10 შემთხვევა და შეერთებულ შტატებში 85 შემთხვევა ამ კავასაკის დაავადების და უმრავლესობას მათგანს ჰქონდა დადებითი ახალი კორონავირუსზე PCR-ი ან ანტისხეულები. ანუ ამის შემდგომ მოხდა ეს, თუმცა როგორც გითხარით, შეიძლება ნებისმიერ ბაქტერიულმა პროცესმა ან ვირუსულმა ინფექციამ ინფექცია გართულდეს ამ დაავადებით. ეხლა თამთა მშობლები ხანდახან ხშირად ურევენ ხოლმე და აი თქვათ, როდესაც გვესაუბრებიან, გვეკითხებიან ხოლმე, რომ ხო არ არის ეს იგივე კოქსაკის ვირუსი, რომელიც აბსოლუტურად სხვა რამეა. უბრალოდ ეს კავასაკი და კოქსაკი ხან ასე ძალიან გავს ერთმანეთს. ეს კოქსაკის ვირუსი არის ენტეროვირუსების ჯგუფს ეკუთვნის. სხვა გზით გადადის, ჩვეულებრივ ორალურ ფეკალური გზით, ანუ ჭუჭყანი ხელებით გადადის. ისიც პატარა ბავშვებს პრეროგატივა 3 თვიდან 12 წლამდე ემართებათ ბავშვებს. მასაც სეზონურობა ახასიათებს, უფრო ზაფხულის და ადრე შემოდგომაზე არის. გამონაყარი აქვს მასაც და აი იმიტომ ეშლება თხოვნე. მაგრამ ეს გამონაყარი რა თქმა უნდა სხვა ტიპის არის. და შეერთდროულად მიდის უფრო იოლი გამოსაცნობია და ნუ ახლა ჩვენი კოლეგები ინფექციონისტები იოლად დასვამენ დიაგნოზს პირის გარშემო ლორწოვანზე შეიძლება ხელის გულზე ფეხის გულზე ერთდროულად იყოს გამონაყარი რა თქმა უნდა საშიში არ არის და ძალიან მალე გაიგონება ესე თქვა ამ გართულებას რაც ეს შეეხება ეხა თქვენი კითხვა იყო თამთა რატომ გადააქვთ ბავშვებს უფრო იოლად, ხო? იცით რა, გარდა იმისა, რომ ბავშვებს გადააქვთ იოლა, აღმოჩნდა, რომ ქალებსაც ჩვენ ძალიან იოლად გადაგვაქვს შედარებით, იმიტომ რომ აიხსნება ეს ქალების ასქესო ჰორმონის ესტროგენის სიჭარბით, ხო? ხოლო ბავშვებს კითხო, ეს საკითხი ბავშვებს გადააქვთ თუ არა იოლად, მე მახსოვს, რომ როდესაც დაიწყო ეს პანდემია, მაშინ ძალიან აქტიურად შუქდებოდა ეს ინფორმაცია, რომ უფრო იოლი ფორმით მიმდინარეობს ბავშვებში, მაგრამ მე თითქოს წავაწყდი რაღაც სხვა საწინააღმდეგო ინფორმაციას, რომ ეს იყო მითი. ანუ რეალურად თქვენ ამბობთ, რომ საბოლოო ჯამში მაინც შეთანხმდნენ ექიმები იმაზე, რომ ბავშვებში უფრო იოლად მიმდინარეობს კორონავირუსი. კი ბატონო. კი, ნახეთ როგორი სტატისტიკა გვაქვს. ესე იგი, სულ დაახლოებით 1% არის მთელი შემთხვევები სოფლიოში 10 წლამდე, 1%. და 4% არის 10-დან 18 წლის ჩათვლით. ნუ 18 წელი, იმიტომ რომ მაინც ბავშვების ასაკი. კი, ასე. წარმოიდგინეთ ახლა. ნუ გამოდის ჯამში, რომ ესე იგი 5% მთელი დაავადებული კონტინგენტიდან 5%-ს აქვს მარტო გადატანილი. ეს ჯერჯერობით რაც ვიცით. როგორც ვიცით, ახლა თბილისში 12 თუ არ დაემატა 13 შემთხვევა იყო. ყველა მშვიდობიანად დასრულდა და მიზეზები ალბათ იგივეა, რაც ვთქვათ, ხშირად ამბობენ ხოლმე ჩემი კოლეგები და
ერება, ანუ ის გამომუშავებული ანტისხეულები გადატანილი კორონავირუსზე, აი რომელიც პირველად აღნიშნეს, თქვა ის 4 კორონავირუსი, რომელიც ბანალურად ხვდება ხოლმე ჩვენც და ბავშვებს, ხო? ეს ბავშვებს ხშირად ხვდებათ, ვეჭვობთ და უკვე ანტისხეული არის გამომუშავებული. ეს ერთი. მეორე ეს რუტინული ვაქცინაცია, რაც ჩვენ ბავშვებს უკეთებთ, პირველი 5 წელიც, შემდეგ 14 წელზე. ესეც გვეხმარება და კიდევ მსჯელობენ იმაზე რომ სპეციალური რეცეპტორის უმწიფრობა აქვს ბავშვებს ნაკლები ვირუ ესე იგი არა აქვთ ესეთი ეგრეთ წოდებული რეცეპტორი არის AC2 რომელიც არ გამომუშავდება იმ რაოდენობით ბავშვებს ეს AC რეცეპტორი სწორედ იჭერს ვირუსს მასზე ხდება მიერთება და ისე ება, თქვათ, ქვემო სასუნთქებში გადასვლა ფილტვებში ამ ვირუსის. აი ამის ნაკლებობა იცავს კიდე ბავშვებს. ანუ სწორი იქნება თუ ვიტყვით, რომ ბავშვებში, ესე იგი, უფრო ნაკლებად ვრცელდება და თუ ვრცელდება, ნაკლები გართულებებით მიმდინარეობს. შეიძლება ასეთი რამის თქმა. დიახ, ნაკლები გართულებებით მიმდინარეობს, გამომდინარე ბავშვების ანატომიური და ფიზიოლოგიური არსებული რესურსების და გამ. მაგრამ იცით რა მინდა გითხრათ, რომ აი მაგალითად ჩვენ ძალიან გვანერვიულებს საქართველოს და არა მარტო საქართველოსში, ბევრ შობელს ანერვიულებს ახლა, რომ იშვილს არ დაემართოს COVID-19, ხო? თუმცა ძალიან საინტერესო ფაქტია და გეტყვით, რომ აი მაგალითად ვაშინგტონში ახალგაზრდები აწყობენ ასეთ ეგრეთ წოდებულ COVID ფართებს. სტუდენტები ძირთადად აი საერთო საცხოვრებელში ახლა ხან დაფიქსირდა სწორედ და იყო ამაზე ინფორმაცია. მოეწყო COVID ფართი ინფიცირებულებმა დაპატიჟეს სხვა საერთო საცხოვრები და სტუდენტები, რომ ერთად კოლექტიურად გადაეტანათ ეს და მოეთესათ ეს იმუნიტეტი, დიახ. და მე მახსოვს, ეს წინა წლებში სწორედ ამერიკაში იყო, რომ ერთ-ერთი მშობელი და იყო ასეთ მიმდინარეობა ჩუტყვავილა, რომელზეც აცრა სავალდებულო არ არის და უცხოეთში საკმაოდ ძვირი ჩდება, ეპატეჟებოდა ბავშვებს, იმიტომ რომ ბაღის ბავშვებს, იმიტომ რომ მიშულს ქონდა ჩუტყვავილა, თუ იმეს უნდოდა რომ მისულიყო და მოეხადა ეს ჩუტყვავილა. წარმოგდგენიათ, აი როგორ სხვანაირად ფიქრობენ თითქოს აიმ დაავადებებზე. უბრალოდ არაშინებთ, იმიტომ იციან რომ თუ ეს ჯანმრთელ ბავშვზე მართება და ქრონიკული პროცესები არ არის, იოლად არის ეს ყველაფერი გადასატანი. ეხლა ჩვენ ერთადერთი დამცავი საშუალება რაც გვაქვს და რაც გვიცავს ამ ვირუსისგან, ეს არის იმუნიტეტი. ეს არის ადამიანის ორგანიზმის ბრძოლის უნარიანობა, ხო? ეხლა ზოგადად ვირუსთან თითეული შეხვედრა იმუნურ სისტემას უფრო და უფრო აკავშირებს. ეხლა ბავშვთა გარემოში მოხვედრა, აი ბაღებში, სკოლებში, ეს იგივე არის სოციალური აცრა. ანუ ბავშვები არიან სამედიცინო აცრით რუტინულად მისული და იქ როდესაც შედიან, უკვე ეს ხდება ბევრი დაავადების მიმღებლები არიან ბავშვები და დაავადება გადააქვთ და ჩვენ ვიცით ხოლმე რომ თქმა რომ აი მიიყვანე ბაღში კიდევ გაგვიცირდა, მიიყვანე ბაღში კიდევ გამიცირდა, კიდევ ავად გამიხდა და ასე შემდეგ, ხო? მინდა გითხრათ რომ უცხოეთში მშობლებს უხარიათ ეს და არ გაგიკვირდეთ, რასაც ვამბობ ხა, იმიტომ რომ რაც უფრო ბევრ ვირუს მიიღებს, ანუ რაც უფრო ბევრი ანტიგენი შეიჭრება ადამიანის ორგანიზმში, მით მეტი ანტისხეული გამომუშავდება. ეს ანტისხეული უკვე მზად არის რომ დიდობაში, როდესაც ბავშვი იზრდება და მოდის წინ ქრონიკული დაავადებები, ან რაღაც თქვათ ესეთი ძიმე დაავადებები, რომლებიც სხვა შემთხვევაში ვერ დაგვიცავდა ბანალური ვირუსისაგან, ამ შემთხვევაში ამ ადამიანს უკვე ეს გადატანილია. დიახ, და სწორედ აი ამიტომ ქვია ამას სოციალური აცრა. ასე რომ ძალიან უშევშინდებით, როდესაც აი თქვათ ბევრ დაავადებას და ეს ბევრი დაავადება თქვათ წელიწადში 6-ჯერ, 8-ჯერ ავადობა, თუმცა არ ყოფილა რომ ხშირად მოავადე ბავშვი, ხო? ყველაფერი ეს თქვათ ანტიგენის და ანტისხეულის შეხვედრა, გამომუშავება ანტიგენის შესვლა და ანტისხეულის გამომუშავება ნელ-ნელა იზრდება და თურმე ზრდასრულ ადამიანს ჩვენ, ანუ 10 მილიარდზე მეტი სხვადასხვა ტიპის ანტისხეული გვაქვს ეხლა ორგანიზმში. ანუ შეგვიძლია გავკლავდეთ ძალიან ბევრ დაავადებას, ხო?
ეხა როგორ ვიმახებთ ამ იმუნიტეტს რაღაცა მედიკამენტებით თუ სხვანაირად ხდება? რა თქმა უნდა მედიკამენტებით არ ხდება იმუნიტეტის ამაღლება. ეს არის მხოლოდ და მხოლოდ სრულყოფილი კვება. ძილი, რომელიც ძალიან აუცილებელი არის, ჰაერზე ყოფნა, მზის სინათლის ნაკლებობა, ეს იგივე ბედნიერების ჰორმონის, ანუ სეროტონინის ნაკლებობაა. რაც უხასიათობას იწვევს, უხასიათობა დეპრესიას იწვევს. ანუ დეპრესიული ადამიანის იმუნიტეტიც უკვე იცდება. ამდენად აუცილებელია, რომ განწყობაც გქონდეს, ხო? აუცილებელია კიდე ფიზიკური აქტივობა. აი, აუცილებელია, რაც იმუნიტეტს წევს. აი, უბრალოდ სიარული, ბავშვების მოძრაობა, ანუ ადინამია და ხა სახში გამოკეტვა, რა თქმა უნდა, არ არის ჩვენი იმუნური სისტემისთვის სასარგებლო, ხო? და რაც ყველაზე მთავარია სტრესი. რატომ ეხა? იმიტომ რომ სტრესი ზრდის კორტიზოლის დონეს სისხლში და რაც ეს კორტიზოლის მეტობა ზიანს აყენებს იმუნურ სისტემას. ზოგადად ეს იმუნური სისტემა ძალიან რთული და ძალიან დიდი სისტემაა, რომელიც ესე იგი ორგანიზმის შემოჭრილ ნებისმიერ აგენტს ცნობს. ეს არის ბაქტერია, ვირუსი, სოკო, პარაზიტი. სულ ერთია, რომელიც ანუ შემოიჭრეს, ცნობს, აღმოაჩენს და დაიწყებს ბრძოლას. ეხლა და გამოიმუშავებს ანტისხეულს, ხო? ეხლა თქვენ ის რაც თქვენ ჩამოთვალეთ იმუნური სისტემის სასარგებლო ფაქტორები, პრინციპში უმეტესობა იყო ის, რაც შეზღუდული ქონდა ჩვენ აი და დღემდე გონი გვაქვს, ხო? ანუ კარანტინის პირობებში. ამასთან დაკავშირებით რომ განმარტოთ, განსაკუთრებით იმ ბავშვებს, ვინც ვისი ოჯახებიც ცხოვრობენ კორპუსებში და არა თქვათ არ აქვთ ეიზო, სადაც შეიძლება რომ აი სახლის გარემოში გახვიდე. ასევე ყובას და იქნება, ამიტომ ცოტა განვაურთ ცოტა თქვენი აზრი გითხრათ ამასთან დაკავშირებით, რეალურად ამ კარანტინის დროს იყო თუ არა რეკომენდებული, არის თუ არა რეკომენდებული რომ ასეთი შეზღუდვები არსებობდეს ბავშვებისთვის და ყובაც მესმის რომ ძალიან ფართო თემაა, მაგრამ იქნება რამდენიმე ეს თავარი კომპონენტი დაასახელოთ, რომ კარგად კიდევ ერთხელ გავიგოთ, რას გულისხმობს ჯანსაღი ყובა, რომელიც იმუნური სისტემის გასაძლიერებლად არის. კი ბატონო, კი ბატონო. ესე იგი, რა შეიძლება ჰაერზე გაყვანეს აუცილებლად, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ აუცილებელია, რომ მართალია კორპუსში არიან ბავშვები, მართალია აივანზე გაყავთ ბავშვები, მაგრამ მაინც აუცილებელია, რომ გავიდეს ბავშვი, ცოტა იმოძრაოს. რა თქმა უნდა, ეს ჰიგიენური საშუალებები უნდა იყოს დაცული, დისტანცია უნდა იყოს დაცული, ეს სულ გესმის. ფიზიკურად თუ არ დაიღალათ ამ ბავშვი, ეს იმუნურ სისტემაზე დადებითად არ იმოქმედებს, ხო? აი აივანზე გავიყვანთ ბავშვს, გავახედებთ, შეიძლება მძემად შეხედოს, მაგრამ ეს მარტო არ არის. უნდა გაიქცეს ბავშვი, აძრეს, ჩამოსრიალდეს, რა თქმა უნდა, დახარჯოს ის ენერგია, რაც აუცილებელია, რომ გააქტიურდეს ლიმფოციტები და იმუნური სისტემის სხვა უჯრედები. კი. და მეორე კიდე კი მითხარით კვებაზე, ხო? ესე იგი, იცით რა როგორ არის? კვების შემთხვევაში, როდესაც ვაკლია ჩვენ საკვები ნივთიერებები, ნუ ვამბობ ეს ვიტამინები და მიკროორგანიზმები, ესა მიკროელემენტები, ხო? ამ შემთხვევაში იმუნიტეტი ქვეითდება. ამ შემთხვევაში კი არ ხდება იმ დონეზე შეწოვა ბუჭნაწლავის სისტემიდან საჭირო ნივთიერებების და შესაძლებელია რომ დამატება მოხდეს ამისი საჭირო. მაგრამ ბავშვი თუ სრულფოსოვნად იკვებება, ეს ღონისძიებები უკვე აღარ არის საჭირო. ხშირად ესეთი შემთხვევები გვაქვს, რომ გვეკითხებიან, რომ თქვათ ბავში უჭმელია და რა გავაკეთოთ, გვეშინია, თქვათ იმუნიტეტი არ დაუქვეითდეს, მაგრამ ამ შემთხვევაში ჩვენ აუცილებლად უნდა ვკითხოთ მშობელს, რომ ბავში იღებს თუ არა საკმარის თქვათ ვიდ იმას ხილს, თქვათ ბავში არ ჭამს, ხო? მაგრამ იღებს თუ არა ხილს, ბოსტნეულს, ხო? როგორ რა დროს ამბობს ბავში, როგორ გამოიყურება ამ დროს ბავში? ბედნიერია, ჯამრთელია, აქტიურია, იზრდება სიმაღლეში, წონაში,
კითხვები გვაქვს შემდეგნაირი: სრულიად შეერჩება, ხომ არ აქვს რაღაცა შინაგანი განცდები, მძაფრი უძილობა, იქნებ მხოლოდ ტელეფონთან და კომპიუტერთან ზის და ადინამიარი და აი ასეთ შემთხვევაში არ აქვს სურვილი ბავშვს იკვებოს. თუ ესეთი კითხვები დაუსვა ექიმმა, მშობელს და მიიღო თქვა ყველაზე დადებითი პასუხი, რომ აი ყველაფერი კარგად არის, მაგრამ ბავშვი არ იკვებება, მაშინ უკვე სამედიცინო პრობლემებზე შეიძლება ვიმსჯელოთ. ხომ არ არის მაგნიუმის უკმარისობა, რომელიც სხვადასხვა კლინიკას გვაძლევს, კალციუმის მაღალი შემცველობა, ხანდახან აი მშობლებს უყვართ ხოლმე, რომ კალციუმს ნიშნავენ აი ესე ვთქვათ მეზობლის და მეგობრის რჩევით, ხომ? ხომ არ გაკეთდა ვაქცინაცია წინა დღეებში და ხომ არ არის ბავშვი გაღიზიანებული? ხო არ აქვს მაგალითად ფუნქციური ყაბზობა დროებითი, მიზეზი შეიძლება იყოს ესეც. ენტერობიოზი, ანუ ჰელმინთები, ჭიები ხომ არ აყავს ბავშვს, რომელიც იწვევს დიარეას და ესეც იწვევს უმატობას, ხომ? აი ესეთ კითხვებს ვსვამთ. ან კვებითი ალერგია, ან ცელიაკია. მოკლედ არის სამედიცინო კითხვებიც, რომელიც ვთქვათ გვაღელვებს ჩვენ მედიკებს და აუცილებელია მშობელთან გაიაროს, მშობელმა ექიმთან გაიაროს კონსულტაცია. ქალბატონო ირმა, კიდევ ერთი კითხვა მაქვს. თქვენ აღნიშნეთ, რომ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ბავშვი დაიღალოს, ხო? ანუ უბრალოდ აივანზე ჯდომა არ არის საკმარისი, ანუ სირბილი, აძრომა, ჩამოძრომა და ასე შემდეგ. საბედნიეროდ ბევრგან თბილისში ყოველ შემთხვევაში არის სკვერი, მაგრამ მე პირადად ვერსად ვერ ვნახე ესეთი ერთმნიშვნელოვნად ჩამოყალიბებული აზრი და ინფორმაცია იმასთან დაკავშირებით, რამდენხანს რჩება ვირუსი სხვადასხვა ზედაპირზე. ანუ მარტივად რომ ვთქვათ, არის თუ არა უსაფრთხო, რომ ჩემმა შულმა ისარგებლოს სკოლაში მდებარე საქანელებით ან სასრიალოებით, სადაც იმყოფებიან სხვა ბავშვები. დიახ. მათთან დისტანციურად თამთავრებებში. დიახ, სამწუხაროდ თამთა არ არის უსაფრთხო, იმიტომ რომ ნახეთ სხვადასხვა კვლევებით გინდება, რომ ტემპერატურული რეჟიმი და ველოდებოდით, რა თქმა უნდა, ამ ზეს და თბილ ამინდებს მაინც არ კლავს ამ ვირუსს. ზოგი ლიტერატურაში ხა წავაწყდებით, რომ 45 გრადუსზე კვდება ეს ვირუსი, ზოგან 50 გრადუსზე გვიწერია. სხვათაშორის გაყინოთ ამ ვირუსის და მაცივარში, ხო შეიძლება რაღაცა შევდეთ მაცივარში და ან გავყინოთ, თურმე ესეც არ კლავს ამ ვირუსს. ამდენად თქვენი კითხვა, თქვენ კითხვაზე გეპასუხებ, რომ არ კლავს ეს ვირუსი და შეიძლება ამ ზედაპირებზე ნამდვილად იყოს ეს ვირუსი. ამიტომ ჩვენი მოვალეობა ისევ და ისევ ჰიგიენა. ისევ და ისევ ამხელების და ბანანაზე არის ერთი აბავი და ყველგან უკვე ნუყურები გვაქვს გამოჭედილი, თითქოს რომ სულ ამაზე ვსაუბრობთ, მაგრამ ეს არის ერთადერთი გამოსავალი, ხო? დავიცვათ ჰიგიენა. ეხა აქვე შემიძლია თქვა, ეხლა თქვა შეზღუდული შესაძლებლობის მქონე ბავშვებს ცოტა სხვანაირად უჭირთ ამხელების დაბანა. მაგრამ ნუ რაღაცნაირად უნდა მოвахერხოთ და მივაჩვიოთ სხვადასხვა საშუალებებით და თამაშით, იმიტომ რომ ესე იგი ჯანმოს დირექტორმა ბატონმა გებრესიუსმა გითხრა, რომ მართალია 7 მილიარდი მოსახლე ვართ დედამიწაზე, მაგრამ აქედან თურმე 3 მილიარდი ხელებს ვერ იმას, რაც არ უნდა გასაკვირი იყოს, იმიტომ რომ წყალგაყვანილობის სისტემა და საპონიც კი არა აქვს ამ 3 მილიარდს. ეხლა ჩვენ ცოტა ეს უცნაურად გვეჩვენება, მაგრამ სტატისტიკურად ეს ასე ყოფილა. ეხლა იმ ბავშვებს, რომელთაც თქვათ არ შეუძლიათ ხელების დაბანა, ხშირად არ უყვარს, ხომ არის ზოგჯერ ბავშვი სენსორული პრობლემები აქვს, ან და უჭირს თქვათ ჰიპერაქტიული ბავშვია და ხასიათი არ არის ხელების დაბანის, შეგვიძლია შევთავაზოთ პატარა ესეთი ჯამები საპნიანი წყლით და საპონს არ აქვს მნიშვნელობა, შეიძლება იყოს არეცხი საპონი, ან ჩვეულებრივი საპონიც, იმიტომ რომ ნებისმიერი საპონი ამ ვირუსის ლიპიდური გარსი აქვს, ცხიმის გარსი და შლის და აი ამ ჯამს გასართობად გამოვიყენებთ, შეიძლება შიგნით ნაჭერიც ჩავდოთ და რაღაცა გავარეცხიოთ და თამაში დავაბანიოთ. ბევრ ბავშვს არ უყვარს ფრჩხილის დაჭრა და შეიძლება, ნუ თქვა, თუ არ აქვს ესე სენსორული პრობლემები და ეს ამოვნება, დარბილებული საპონი
ტიპის თითების ზედაპირზე წავუსვათ და ესეც ასე თუ ისე დაიცავს ბავშვს, ხომ? მიმდინარე რომ კიდევ ფრჩხილები არის გარკვეული რისკი, ხომ? ანუ ფრჩხილები, იმიტომ რომ დიახ, ფრჩხილის ძალიან, ძალიან და განსაკუთრებით შეზღუდული შესაძლებლობის მქონე ბავშვებს ვიცი, რომ ძალიან უჭირთ მშობლებს, რომ მოუარონ ამ ხელისა დაბანას და ფრჩხილებს და ამიტომ თავაზობთ ასეთ ალტერნატივას. კიდე მინდა გითხრათ, რომ ბავშვებში თავისებურებით გამოირჩევა ეხა სპირტიანი ესეთი ნივთიერებების ხმარება, ვიცით, რომ ამ ვირუსს კლავს 60 გრადუსზე სპირტი ანზევთ, ხო? და ამ სპირტის შეწოვა ბავშვების კანში ძალიან მარტივად ხდება და შეიძლება გამოიწვიოს ალერგიები. და ამჩვენ ბავშვებს ხანდახან ესეთ კომორბიდული დაავადებები აქვს და ზოგჯერ ზოგმათგანს კიდევაც აქვს ალერგია. ზედმეტი, რა თქმა უნდა, აღარ არის საჭირო. ასეთ შემთხვევაში ჯობია ანტიბაქტერიალური ხელსაყრელები გამოვიყენოთ. რითაც გაუწმინდავთ ხელს ან ყოველთვის გქონდეს ეგრეთ წოდებული სანიტარიზაციის საშუალებები, სითხეები, რომელიც ჩვენ თვითონაც შეგვიძლია გავაკეთოთ და თუ მე სურვილი იქნება, შემიძლია ეს რეცეპტიც მივაწოდო მშობლებს, ხო? დიდი მნიშვნელობა აქვს პირის ღრუს ჰიგიენას. ახლა ჩვენ ვიცით, რომ გადადება ხდება სასუნთქი გზებიდან და თვალიდან, ხო? თვალიდან, იმიტომ რომ საცრემლი არხი იხსნება ცხვირში და ჩვენ როდესაც ცრემლი გადმოგვდის, ორი იმდენი ცრემლი ცხვირიდანაც გამოდის, ხო? და ცხვირის მოწმენდა გვჭირდება ხოლმე, ამიტომ უფრო მეტი რაოდენობით, როდესაც თქვათ ტირილის აქტი არის, ამდენად ძალიან საშიშია თვალში ხელის მოხვედრა, ხო? ამიტომ აუცილებლად უნდა დავიცვათ ეს სახის ჰიგიენაც და არ მივიდოთ სახეზე ხელით, ვასწავლოთ ბავშვებს. იგივე არის ტელეფონის შემთხვევაშიც, ხო? თქვათ ტელეფონი, რომელიც გარეთ ვიხმარე, შემოვედი, ხელები დავიბანე, შემდეგ მექანიკურად ეს ტელეფონი არ მაქვს გაწმენდილი, მივაწოდე ბავშვს, რომელიც თამაშობს ამ ჩვენი ტელეფონით და მოხდა გადადება, აი ამ ვირუსის შეხება ჩემი ტელეფონიდან ბავშვის ხელზე. ანუ ძალიან ძალიან ბევრი რაღაცეების სამწუხაროდ უნდა გავითვალისწინოთ. აუცილებელია ბავშვებს ვასწავლოთ პირის ღრუს დამუშავება. იმ შემთხვევაშიც კი, იმ შემთხვევაში, როდესაც ესე გამოხეხვა უჭირთ ხოლმე, ხო, თქვა შესაძლებელი შესაძლებლობის მქონე ბავშვებს პირის ღრუსი, ამდენად მოვამზადებთ ხოლმე სალბეის ნაყენს, სადისინფექციოდ და სისხლის მიმოქცევის გასაუმჯობესებლად, ან გვირილის ნაყენი, რომელიც ანთებით კერებს ჩააქრობს, შეიძლება გემრიელი ლიმონიანი ხსნარი გაუკეთოთ, რომელიც ჯირკვლებიდან სეკრეტის გამოყოფას გააქტიურებს და უფრო სასიამოვნოს გაუხდის პირის ღრუს და თან ანტისეპტიკას გააკეთებს, ხო? და თუ ენაზე ნადები არის, თქვათ დედას ვასწავლით, ხო, სტერილური ხელსაყრელით ეს ნადებიც გაწმინდოთ, ხო? კიდევ რამდა გითხრათ, აუცილებელია რომ განიავდეს ოთახები. ძალიან ეშინია ამ კორონავირუს ორპირი ქარების, რომელიც ჩვენ სამწუხაროდ არ უყვარს. ანუ არ უყვარს ამ ბრავდება ეს ვირუსი ესეთ დახშულ სივრცეში. და საბედნიეროდ ახლა უკვე ზაფხულია და ხშირად მოვაწყოთ განიავება ორპირის მოწყობა და გატენიანება. აუცილებლად უნდა იყოს ტენიანი ოთახი, ხო? და ბევრ ბავშვმა უნდა მიიღოს ძალიან ძალიან ბევრი რაოდენობით სითხე, ისე რომ მისი შარდი იყოს ღია გამჭვირვალე ფერის, ხო? სასურველია კიდე მოვაწყოთ დეზობარიერები, ეხლა ვიცით, რომ ყველგან სადაც შევდივართ და წესებულებაში აფთიაქში ესენი ხდება და ჩვენ მარტივად მოვაწყობთ ბავშვებს უხარიათ, როდესაც თამაშობენ, ამ ფეხსიც მიდავენ, ეგრეთ წოდებული ბალიშები არის ან მცირე რაოდენ მცირე ზომის ფარდაგები, რომელიც გაშხენთილი უნდა იყოს ამ სპეციალური სითხით, ხო? აი ეს შეიძლება ურჩიოთ მშობლებს. ეხლა ანუ სანამ სხვა საკითხზე გადავიდოდეთ, შეიძლება რომ ესეთ მოკლედ რომ შევაჭრამოთ, ეხლა მშობლები, რომლებიც გვისმენენ და ფიქრობენ, გაუშვა თუ არა ბავშვი ეზოში მაგალითად, ხო? იმიტომ რომ თქვენც ალბათ აკვირდებით, რომ ძალიან ბევრი სკვერი უკვე გაივსო ბავშვებით. ანუ იმაზე დაყნობით, რაც თქვენ თქვით, მნიშვნელოვანია ფიზიკური აქტივობა, მნიშვნელოვანია რომ ბავშვი მოძრაობდეს, იღლებოდეს ფიზიკურად, თუმცა
თუ სწორად მივხვდით, თქვენ მაინც გვაძლევთ რეკომენდაციას, რომ სოციალურ დისტანცია დავიცვათ და ასეთ შემთხვევაში უმჯობესი იქნება სკვერში არსებულ მოწყობილობებს, ასე ვთქვათ, იმ ინფრასტრუქტურას მოვარიდო და შეიძლება ისე გაიქცეს, ხო, ბავშვი ან საკუთარი ველოსიპედით ჩავიდეს, მაგალითად ეზოში არ ვიცი ეს რამდენად სწორია. მაგრამ მაინც გვირჩევთ, რომ დავიცვათ, მოუწოდოთ ბავშვებს იმისკენ, რომ დაიცვან დისტანცია. კი. დიახ, მაინც ცით თამთა ალბათ ჯობია, რომ ეხა პატარა ბავშვი, ნუ ახლა პატარა ბავშვი მარტო არ უშვებ ჩვენ, მაგრამ ისეთ ასაკის ბავშვი, რომელიც შეიძლება დამოუკიდებლად გავიდეს, მაინც ასურველი ალბათ, რომ ჩვენ მშობელი გავყვეთ, იმიტომ რომ ბავშვია მაინც და კარგავს კონტროლის უნარს, შეიძლება მექანიკურად, ვთქვათ, ხელთათმანს გაუკეთებთ, ის ხელთათმანი მოიძროს, ან არეკეთოს, ან უცებ წაიღოს და აუცილებელი ალბათ რომ ჩვენ მასთან ერთად ვიყოთ იმის გარდა რაც თქვენ ძანეთ რომ დისტანციას დავიცვათ და გავაკონტროლებთ ისევე მის ჰიგიენურ მდგომარეობას და ხშირად შევთავაზებთ ამ სტერილურ ხელსაყოცებს რითაც ბავშვი გაიწმინდეს და გააგრძელებს ალბათ თამაში ხომ ამას მეკითხები ხო ქალბატონო ირმა კიდე ერთს კითხავთ ხო ახლა ვინმე შეიძლება დარჩეს ესე შთაბეში კითხვა შეიძლება გაუჩნდეს რომ თუ კი საუბრობთ იმაზე რომ ბავშვებს ნაკლებად ემართებათ და ნაკლები გართ ულებებით მიმდინარეობს, რატომ არ შეიძლება უბრალოდ როგორც ის ახსენეთ, ხო, ეს ეგრეთ წოდებული წვეულებები და მეც მინახავს არაერთხელ სოციალურ ქსელში ასეთი ისტორიები, როცა მართლმშობლები დასავლურ ქვეყნებში, ამერიკის შეერთებულ შტატებშიც ვიცი რომ არის პოპულარული აწყობენ ასეთ წვეულებებს. აი ესეთი კითხვა რომ დასვას მშობელმა, რომ თუ კი არ მიმდინარეობს ასეთი დიდი გართულებებით, იქნებ ჯობია რომ მოიხადოს ბავშვმა ეს დაავადება. აი ამაზე რა სიტყვა ჭვალებში ეს რა თქმა უნდა. იცით რა ტენდენციაც მასეთია და მაგეთკენ მივდივართ რომ ალბათ უკვე 78% მოვიხდით ამ დაავადებას განსაკუთრებით ბავშვები მოიხდიათ მაგრამ ეს გარდაუვალია და ეს მოხდება შემდგომში ალბათ უკვე მაგრამ იცით რა ეს ჩვენ დროს წელავთ თამთა იმიტომ რომ ველოდებით ვაქცინას იმიტომ რომ ველოდებით ეგრეთ ქალბატონა ირმა ხმა გაწყდა და სწორი მართვა ბატონო ხმა დაიკარგა და ფიქრობ რომ ეს ძალიან მნიშვნელოვანია დროს წელავთ ეს ბოლო ფრაზა რაც დიახ დროს წელავთ რომ მოხდეს ვაქცინის შემოსვლა და წამლის მედიკამენტის შემოსვლა ეგრეთ წოდებული მძიმე შემთხვევებისთვის თუ ეს ელის თქვათ მოსახლეობას. Ну, ара бавш, ხო? Ану бавши ალბათ მოიხდის субукат ან усимптомот, მაგრამ აი ამ წუთში რადგან არა გვაქვს ეს ყველაფერი უკვე ზემოთ აღნიშნული, ხო? და არ ვართ სათანადოდ, ზად, რა თქმა უნდა, მზად ვართ და უკვე დაგვანახა ჩვენმა ყოფამ რომ საბედნიეროდ ახალ ლეტალობა საქართველოში მცირე იყო, მაგრამ ეს დროის გაწელვა მოგცემს საშუალებას რომ უფრო მომზადებული შეხვდეთ. ამდენად ეს ტენდენცია რომ თქვა უნდა შეხვდეს ბავშვს, იქითკენ მივდივართ, რომ ალბათ უნდა შეხვდეს. თავარია რომ ამ ბავშვმა რომელიც იოლად გადაიტას, აი ეხლა ამ ეტაპზე არ მოიტანოს ოჯახში ბებია ბაბუასთან, ხო? მშობლებზე აღარ არის უფრო საუბარი. ჩვენ ვფრთხილდები ჩვენ ზემოთ მდგომ თაობას, რომ მათ ლეტალური გამოსავალი არ ქონდეთ. მეგონი ეს მნიშვნელოვანი ინფორმაცია და კარგია რომ ამას ხაზე გავუსვით. კარგი, მეორე ტალღა ახსენეთ ქალბატონო ირმა და ამასთან დაკავშირებით რა პროგნოზი მეორე ტალღა ვირუსის მეორე ტალღა ახსენეთ. ამასთან დაკავშირებით რამე პროგნოზი თუ არის ესეთი, რაზეც მეტნაკლებად პროგნოზებს კი ყოველდღიურად ვაწყდები ჩვენ მეგონი სოციალურ ქსელში და სხვა საინფორმაციო საშუალებებში, მაგრამ თქვენ როგორც ექიმი, რაიმე ერთმნიშვნელოვანი აზრი თუ არის ამასთან დაკავშირებით, როგორი იქნება ეს მეორე ტალღა, იქნება უფრო შესუსტებული, იმიტომ რომ მე მაგალითად როგორც რიგითი ადამიანი ორივე სახის ინფორმაციას წავაწყდი, რომ ვიღაც ვარაუდობს, რომ იქნება უარესი და ვიღაც ვარაუდობს, რომ იქნება ეს ვირუსი უფრო დასუსტდება და იქნება უფრო მარტი. მინდა იმედები ქონია და ვთქვა რომ დასუსტება ნამდვილად, იმიტომ რომ თვითონ ეს ვირუსიც უკვე საუბრობენ მეცნიერები ვირულენტობა, ანუ მისი ვირულენტობა მცირდება, სუსტდება.
და მუტაციას განიცდის და ეგუება ადამიანის ორგანიზმს და ასევე ადამიანის ორგანიზმიც ეჩვევა ამ ვირუსს და ეს სიმბიოზი, ეს ფაზები ნელ-ნელა სუსტება. ამდენად ამას აუცილებლად კიდე წამოეწევა ის მედიკამენტი, რომელიც ალბათ იქნება უკვე რამდენიმე თვეში და საიმედოდ უნდა ვთქვათ, რომ საშემოდგომოდ, როდესაც ეს მეორე ტალღა იქნება უკვე, ალბათ უკვე ძალიან იოლად მოხდება არა მარტო ბავშვებში, არამედ დიდებშიც ამ COVID-19-ის ინფექციის დამარცხება და გადატანა. მაგრამ ხავტანა მე იმ მაინც პირველ რიგში დიახ, უბრალოდ რამდენიმე შეკითხვა შემოვიდა კი და მითხრა ბატონო. რომ არ დიახ, გამოგვცეს გისმენთ, გისმენთ. პირველ აღნიშნავ რომ ძალიან ბევრი დადებითი იწერება პირადად თქვენს შესახებ, თქვენს პროფესიონალიზმზე, გულისხმიერებაზე. შეკითხვას რაც შეეხება, აქ არის ესეთი კითხვა. აინტერესებს ერთ-ერთ მშობელს, იცავს თუ არა ბავშვს აცრები კორონავირუსისგან? დიახ, ეხა აცრებზე მინდა მოგახსენოთ, რომ ესე იგი, რამდენიმე თეორია იყო და თქვენ ალბათ ამ თეორიების მანძილზე გესმოდათ ეს, რომ ხომ არ იცავს BCG, ხომ არ იცავს წითელას, წითურას აცრა, მაგრამ აი ერთმნიშვნელოვნად არაფერი ინფორმაცია არ აქვს. ეხა არ ამგონი, რომ წითელას და წითურას აცრა იცავდეს, მაშინ რა ხდებოდა მსოფლიოში? ხო ნახეთ, იტალია ყოველთვის აკეთებს ამაცრებს, ამერიკა ყოველთვის აკეთებს, ჩინეთი ბავშვებს უკეთებს ამაცრებს, მაგრამ ბავშვები მაინც გაგვხდა მსოფლიოს ამ ქვეყნებში, ავად, ხომ? ამდენად არ ამგონია, რომ ეს აცრები იცავდეს, თუმცა ბეცეშეზე შევჩერდები და წინ და წინ მოვლენებს არ გავასწრო, მიმდინარეობს რამდენიმე კვლევა ბრიტანეთში, კორეაში, შეერთებულ შტატებში და ალბათ უკვე თვალსაჩინო იქნება მალევე ამ ეს დასკვნები და დადებენ. მაგრამ აქვე დავამატებ, რომ ვაქცინაცია აუცილებელია. ეს რუტინული ვაქცინაცია ხშირად შემოდის ხოლმე კითხვები, რომ გავაკეთოთ ახლა აცრები, წავიყვანო ასეთ სიტუაციაში პოლიკლინიკაში, ერთმნიშვნელოვნად ვამბობთ, რომ აუცილებლად უნდა წავიყვანოთ, იმიტომ რომ უკვე გაზაფხული მოსულია, როდესაც იფეთქებს უკვე ახალი ინფექცია, ეს არის წითელა, ამ დროს არის ხოლმე და ზუსტად ახლა არაფრით არ ჭირდება არ ჩვენ მოსახლეობას, არ ჩვენ ბავშვებს, რამე ახალი ინფექცია, რომელიც გაუწონასწორდება ან დაედება ამ COVID-19-ს, ხო? ამიტომ სავალდებულოა და უნდა გაკეთდეს ეს აცრა. და კიდევ მინდა გითხრათ, რომ ხშირად არის ხოლმე, რომ აი მშობლები ორჭოფობენ გრიპის ვაქცინასთან დაკავშირებით, ხო? გავაკეთოთ, არ გავაკეთოთ, ბევრი ზარებია საიტებზე იდება ხოლმე Facebook-ზე, რომ არიან მოწინააღმდეგეები ამ ვაქცინის, არიან მომხრეები. ხო, ეხა ერთმნიშვნელოვნად ყველას გთხოვთ და გირჩევთ, რომ მომავალი აცრა, რომელიც იქნება ალბათ ოქტომბრის თვეში, სასურველია და აუცილებელია, რომ ყველამ გავაკეთოთ. იმიტომ რომ აი ნახეთ უკვე, რომ რაღაცა ესე იგი ეს გართულება, კავასაკის გართულება არის განსაკუთრებით გრიპის ან რაღაც მძიმე ვირუსების შედეგად, ისევე ამ კოვიდის შედეგად, ამდენად აღარ გვინდა ბავშვებში და არც მოსახლეობაში ამდენი ბევრი ვირუსი. აუცილებელია, რომ გრიპის ვაქცინაცია ჩატარდეს სეზონურად, როგორც კი შემოვა, ხომ? ან ცოტა ადრე ალბათ ჩვენი ჯანდაცვის სამინისტრო იზრუნეს ამაზე და ეს ვაქცინა დროულად შემოვა წელს საქართველოში. აქ კიდევ ერთი კითხვა მყავს სამწლინახევრის ბავშვი და აქვს გამონაყარი უფრო გავს კოღოს ნაკბენსო, თუ შეიძლება ტრიდერმის მაზი წავუსვა, არის ამასაკზე რეკომენდირებული, ანუ ყველგან გადაუვიდა და აღარ ეკავება, მხოლოდ კლავზე დარჩა. და ასეთი კითხვა აქვს, რომ შეუძლია თუ არა ამაზის გამოყენება. ყველგან გადაუვიდა, ცოტა ვერ გავიგეთ, თუ გამ ერთ ადგილზე იყო, თუ ბევრგან აქვს, ესე იგი ცოტა ვერ გავიგეთ, დიახ, თუ გაუმიზეს და დიახ, თუ გაუმიზეს და იმიტომ რომ ეხა ინფექცია არ წავიდეს წინ, ვურჩევდით, რომ დიახ, წავუსვას ანტისეპტიკით დამუშავოს და შეიძლება შემდგომ ეს მალამო
წასმული იქნეს, მაგრამ ცოტა ვერ გავიგეთ ამთა ეს შეკითხვა, რომ გადაუვიდა და ხომ არ არის სხვა ტიპის გამონაყარი და სასურველია მე ან ონლაინ ანუ თუ რატომ ჩვენ არ გვაქვს საშუალება, რომ ესეთი დამაზუსტებელი კითხვები დავუსვათ ჩვენ მსმენელს, ხომ არ ვურჩიოთ მაშინ, რომ ისარგებლოს აი ჩვენი დაგვიკავშირო. დამატებითი მოსახურები და პირადად მოგწეროთ, ხო? კი ბატონო, დიდი სიამოვნებით, ონლაინ კონსულტაციას გაუწევთ და შევხედავთ, დიახ, როგორც გამოჩდება, ესე იგი ამ ონლაინ იმის საშუალება მოგწევთ. მე მგონი არ იქნება საჭირო, რომ ბავშვი გამოიყვანოს ოჯახიდან და მიიყვანოს. კიდევ ერთ შეკითხვას წავიკითხავ და შემდგომ გადავდივარ სხვა საკითხზე. ერთ-ერთი მშობელი გვწერს, რომ ყავს 13 წლის გოგონა, რომელიც დაიბადა მრავლობითი ანომალიებით, ფალოს ტეტრადა, სწორი ნაწლავის ატრეზია, გიდრონეფროზი, გაკეთებული აქვს ყველა ოპერაცია გერმანიაში. რაც შეეხება აცრებს, 5 წლამდე გეგმიური ყველა აცრა ჩატარებული აქვს, დარჩენილია 5 წლის ასაკში წითელას აცრა. მაქვს შიში, გაუკეთო გართულება ხომ არ იქნება ვინაიდ და შარდის ანალიზებში მუდმივად აქვს ინფექცია და სულ სვავს პროფილაქტიკისთვის ანტიბაქტერიულ წამალს. თქვენი რჩევა მაინტერესებს ასეთ მდგომარეობაში აცრების უკუჩვენებებთან დაკავშირებით. აქვე მითითებულია, რომ ბავშვი ჯანმრთელი ცხოვრებით ცხოვრობს და არ აქვს გონებრივი, ანუ დიახ, ძალიან საინტერესოა. დიახ, ძალიან კარგია, რომ ასეთი გოგონა ყავს. აუცილებლად უნდა გაუკეთოს. აუცილებლად უნდა გაუკეთოს, იმიტომ რომ შარდსასქესო სისტემის ინფექცია არ არის უკუჩვენება წითელას ვაქცინაციაზე, წითელას საწინააღმდეგო ვაქცინაციაზე და სასურველია, რომ დროულად მოხდეს. ესე იგი, იცით რა, ამ ვაქცინაზე წაყვანის წინ მშობლებს ერთმანეთს ვაფრთხილებთ, რომ რახანა ესეთი პანდემიის პერიოდია და რახან სულ გვეშინია და ყოველთვის ვეკითხებს შვილებს და სინჯავთ ტემპერატურას ხომ არაფერი ჩივილებებ, კარგად უნდა იყოს წინა დღეებში ბავშვზე დაკვირება. ანუ არ იქონდეს ტემპერატურული ანხველებით, ან ყელის ტკივილით სიმპტომატიკა ბავშვს არ ქონდეს და აი ესე მოხდეს მისი მიყვანა. პოლიკლინიკებში ჩვენთან უკვე დაცულია ეს დისტანციები. ხშირი შეხვედრები არ არის, დაირეკება კლინიკა იმ პოლიკლინიკაში, სადაც ბავშვი არის რეგისტრირებული და მიზან მიმართულად იმ დროს მივა და აიცრება, როდესაც იქ არ იქნება ბევრი ბავშვი და ბევრი ადამიანი. ამიტომ ვურჩევთ, დიახ. სანამ აქ დაგვემატება შეკითხვები, თქვენც ალბათ ძალიან ბევრი მშობელი მოგმართავთ კითხვებით. აი ყველაზე მეტად რაზე წუხს ჩვენი საზოგადოება, რაზე ნერვიულობა? იცით რა, ხშირად არის კითხვები ისევ იმუნიტეტზე, ისევ ვიტამინებზე, იმუნოსტიმულატორებზე, იმუნომოდულატორებზე და თუ შეიძლება აი ამ თემას შევეხები, ალბათ ბევრს აინტერესებს, ხო? და გავაგრძელებ ჩემს საუბარს. ესე იგი, როგორც ვთქვით, რომ ეს იმუნური სისტემა, ესეთი რთული სისტემაა და ეს იგი შეჭრილ, ესე იგი ბაქტერიას თუ ვირუსს და რაღაცას ეგრევე ამოიცნობს, მაგრამ ხანდახან ამ იმუნიტეტს აქვს ასეთი, ესე იგი თვისებაც, რომ ყველაფერი უცხოდ და საშიშად ეჩვენება. აი ზემგრძნობი არ ეხდება. ამიტომაც თავის საკუთარ უჯრედებს ებრძვის და ანადგურებს და შეიძლება დააზიანოს ერთდროულად რამდენიმე ორგანო. ამის შედეგად გვაქვს აუტოიმუნური დაავადებები, რომლებიც დაახლოებით 83-ია. აი ეს არის აუტოიმუნური თიროიდიტი, დიფუზური ტოქსიური ჩიყვი, შაქრიან დიაბეტი ტიპი 1, რევმატოიდული ართრიტი, სისტემური დაავადებები, წითელი მკვლურა და ასე შემდეგ. საწუხაროდ დღესდღეობით არ არსებობს მათგან გაკურნების საშუალება, ეს ქრონიკული პროცესია და სიმპტომური მკურნალობით შემოვიფარგლებით ხოლმე. ეხლა რატო ახსენე ეს, რომ ხდება, ესე იგი იმუნური სისტემის ზეგააქტიურება. ამდენად თუ ამ ზეგააქტიურებას ველოდებით, არ არის საჭირო, რომ მივიღოთ ისეთი პრეპარატები, რომლებიც გააქტიურებს ამ იმუნურ სისტემას. მაგრამ ხშირად არის ხოლმე მშობლები გვეკითხებიან, რომ აბა რა შემთხვევაში შეიძლება მივიღოთ ეგრეთ წოდებული ჯადოსნური აბები, რომლებიც იმუნიტეტს აწევს და რა დროს ხდება იმუნიტეტის დაქვეითება.
ასეთი შემთხვევებიც გვაქვს და ესეთი შემთხვევები არის იმ დროს, როდესაც ბავშვებს აქვს ისევ და ისევ კვებითი დეფიციტი, ნაკლები არის ვიტამინების ათვისება ორგანიზმის მიერ, ან არის კუჭ-ნაწლავის ტრაქტის ქრონიკული დაავადებები, დარღვეულია საჭირო ნივთიერებების შეწოვა და გვაქვს ეგრეთ წოდებული დისბიოზი, აი მეორნაირად დისბაქტერიოზს უწოდებთ ხოლმე. შეიძლება იყოს აი ნერვული ფონის სტრესი, ისევ კორტიზოლის მომატება და განსაკუთრებით აი თქვა აუტისტური სპექტრის დიაგნოზის დროს, ჰიპერაქტიულის სინდრომის დროს, ამ დროსაც შეიძლება, თუმცა იშვიათად კონდეს იმუნიტეტის დაქვეითება. ან ბავშვი მიდრეკილია თქვა ალერგიული რეაქციებისადმი, ამ დროსაც აღსანიშნავია რომ ბავშვს ხოლმე გამოვლინდა. ხშირად აქვს მშობლის იოდ დეფიციტური მდგომარეობა, რომელიც გადაზდის ბავშვს და არ არის ბავშვი გამოკვლეული თქვა იოდის დეფიციტზე. ხშირად მოდიან ბავშვები, რომელთაც აი თქვა შატის კინა ფერიტინი აქვს დაწეული, გემოგლობინის დონე შეიძლება იყოს დაბალი ან ზღრული, ასეთ შემთხვევაში დაიწევს ხოლმე იმუნიტეტი, ხო? და ესე იგი ამ გარდა მკაცრი თქვა ამ სამედიცინო ჩვენებისა, ჩვენ ჩარევას არ ვაკეთებთ. მაგრამ როდესაც საჭიროა, რა თქმა უნდა, უნდა ჩავერიოთ, უნდა დამნიშნოთ სპეციალური წამლები. ხომ არ არის თქვა უკუჩვენება, რომ აი კარგა ხმა და ბოლო უკაცრავთ ბოლო ორი წინადადება ვერ მოვისმინეთ. დიახ, ესე იგი, გარდა ბევრი, რას ვამბობდი, გარდა ბევრი სამედიცინო ჩვენებისა, იმუნიტეტის ამაღლებისათვის ეგრეთ წოდებული ჯადოსნური აბები კვლევებით არ დასტურდება. და გვეკითხებია ხოლმე მშობლები, რომ აი შინაური რეცეპტები შეიძლება გამოვიყენოთ, აი როგორც არის თაფლი, თაფლზე დამზადებული პრეპარატები, ნიორი, შეიძლება ნიგოზი, თქვა კურაგა და ასე შემთხვევაში დიდი სიამოვნებით, რატომაც არა, იმიტომ რომ ყველა ეს შინაურული წამლები არის ვიტამინებით და მიკროელემენტებით გაჟღენტილი. სწორედ ეს გვინდა, რომ ეს მიიღოს ბავშვმა, რომ იმუნიტეტი აიწიოს. ამდენად ამაზე, რა თქმა უნდა, მშობელს უარს არ ვეუბნებით ხოლმე. მაგრამ აი იმ შემთხვევაში, როდესაც მართლა სამედიცინო ჩვენება უკვე სრული ანამნეზის შეკრებით, ბავშვის დათვალიერებით, მხოლოდ და მხოლოდ პედიატრის გადაწყვეტილებით ხდება სხვა პრეპარატების დანიშვნა და მათ შორის არის ვიტამინების დანიშვნა. ეხა ეს ვიტამინები, აი ასე რომ მოდით გაზაფხული მოვიდა და ბავშვს ვიტამინები დავალებინოთ, არ არის სასურველი, იმიტომ რომ ეს არის სინთეზური შენაერთები, სინთეზური შენაერთები ააქტიურებენ იმ და ესე იგი სისხლში შედის ის ვიტამინი, რაც საჭიროა, მაგრამ შეიძლება და ეგრეთ წოდებული ქრონიკული პროცესები გაგვიაქტიუროს, რომელიც რა თქმა უნდა ბავშვებს ნაკლები აქვთ, მაგრამ არ არის გამორიცხული რომ აქვთ და ეს ჩვენ არ ვიცით, ხო? მაგრამ მაინც ვთქვათ, რა დროს შეიძლება უკვე რომ ვიტამინები დაინიშნოს, ხო? მაგ ესეთი კითხვაც არის, ხო? ხშირად. ამას თავისი ჩვენებები აქვს და ზოგჯერ არის რომ აი მაგალითად ასეთი კლინიკა კონდეს ბავშვ დაღლილობა, აპათია, მომატებული აგზნებადობა, ან პირიქით მოდუნობა, კანის პრობლემა, შეიძლება ტუჩის კუთხეებზე ნახეთქები კონდეს, ფეხების დაბრუნება. ზოგჯერ არის ხოლმე რომ აი პირიდან უსიამოვნოსუნი, რომელსაც ვიტამინების დეფიციტი, რომელიც ვიტამინების დეფიციტად შეიძლება იყოს გამოწვეული, თუმცა ბევრი მიზეზებიც არის. აი ყველაფერს ამას აუცილებლად ანამნეზის შეკრება უნდა, ბავშვის დათვალიერება და მერე უნდა დაინიშნოს. მაგრამ არის თქვა ისეთი ვიტამინი, რომელზეც ახლა ამ ბოლო დროს ძალიან ხშირად ჩემი კოლეგა გამოდის და საუბრობს, რომელიც აი ამ პანდემიის პერიოდში აუცილებელია რომ მივცეთ ბავშვს. და არა მარტო ბავშვს, ჩვენს დასულმაც უნდა დავლიოთ. ეს არის D ვიტამინი, იცით ალბათ, და ხშირად გვსმენია უკვე ამ ბოლო დროს ამის შესახებ, ეს იგივე D ვიტამინი არის D ჰორმონი.
უძველესი ჰორმონია, რომელსაც ძალიან ბევრი ფუნქცია აქვს და უცებ ხართ თუ დრო გვაძლევს საშუალებას, ჩამოგეთვლით რა ფუნქციებია და მიხვდებით, რომ მართლა ძალიან მნიშვნელოვანი ვიტამინია, ხო? ესე იგი, თურმე ამ დაავადებასთან მიმართებაში რატო ვიწყებ ხამ დე ვიტამინზე მსჯელობას, რომ გარკვეული პოტენციალი ჰქონია, რომ დაიცვას სასუნთქი სისტემა. ამცირებს რესპირატორული ინფექციების რისკს, გრიპის ვირუსით ავადობის რისკსაც და ნუ დე ვიტამინმა გამოიჩინა ძლიერი იმუნომოდულაციური თვისება და სავარაუდოდ ვარაუდობენ, რომ იქნებ ამ COVID-19-ზეც კი დადებითად იმოქმედოს, თუმცა ამის კვლევები ჯერჯერობით ბოლომდე არ არის დადებული, ხო? მისი ნაკლებობა წარმოადგენს ტუბერკულოზის განვითარების რისკს და პირდაპირაც ოდითგანვე სამკურნალო საშუალებად იყო ეს დანიშნული დ-ვიტამინი. ასევე ეს იგი ახალი მონაცემები არის კიდევ, რომ დ-ვიტამინის ნაკლებობა დაკავშირებული არის ასთმის განვითარებასთან, აი წინაპირობა შეიძლება იყოს დ-ვიტამინის ნაკლებობაც ამ დაავადების ჩამოყალიბებაზე. ესე იგი, დაავადება დ-ვიტამინი გვეხმარება კიდე ციტოკინების წარმოქმნაში, ეს ციტოკინები იმუნურ სისტემა გამოიმუშავებს და ძალიან მნიშვნელოვანია და აი ხშირად გვაქვს კიდე ჩივილები, რომ აი ბავშვებს ტკივათ ფეხები, მშობლები ხან ახარ ეკავონ, შეიძლება იცით ეს კუნთების ტკივილი დ-ვიტამინის დეფიციტიცაც იყოს გამოწვეული, იმიტომ რომ სხვა კლინიკაც გვაძლევს კუნთების ტკივილს, ხო? დ-ვიტამინს კიდე არ დამავიწყდეს, აქვს კოგნიტური დისფუნქციაც. თუმცა ჯერ ეს კავშირი არ არის, მაგრამ ამაზეც ვრჩელობენ და ვურჩევთ შეზღუდული შესაძლებლობის მქონე მშობლებს, რომ პერიოდულად პედიატრის რჩევით, კონსულტაციის შედეგად პერიოდულად აუცილებლად უნდა დაავალებინოთ დ-ვიტამინი, ხო? აი ეს მინდოდა მეკითხა, ესე იგი თქვენ ვიტამინებზე რაც ისაუბრეთ, ესე იგი არ ღირს ვიტამინების, არ არის რეკომენდებული რომ ექიმთან კონსულტაციის გარეშე მშობელი წავიდეს აფთიაქში იძინოს ვიტამინები და მისცეს ბავშვს და ეს ვრცელდება დ-ვიტამინზეც, ანუ თუ სწორად გავიგე, დ-ვიტამინის მიცემაც სასურველია მოხდეს ექიმთან შეთანხმებით. ექიმთან შეთანხმებით, თუმცა ამერიკელი ენდოკრინოლოგების რეკომენდაციით ამ პანდემიის პირობებში თამთა გვეუბნებიან, რომ შეიძლება, იმიტომ რომ ესე იგი უმეტეს კი არა, მთელი მოსახლეობა უფრო ხა სისხლების განაკლებად ვიყავით განებივრებული და სახლში ვიჯექით, რომ დავლიოთ დ-ვიტამინი ექიმის დანიშნულების გარეშეც. ანუ ეს არის გამონაკლისი ვიტამინების ციდან არის გამონაკლისი, რომელიც შეგვიძლია დღესვე წავიდეთ და აფთიაქში შევიდეთ. კი ბატონო, იმიტომ რომ იცით რა, დ-ვიტამინი ხდება საკვებით და მზით. საკვებით აღმოჩნდა, რომ იმ მარაგის, რომელიც დღიურად ჩვენ გვჭირდება და ეს არის დიდებში, თქვათ 1200, 1500 საერთაშორისო ერთეული, ბავშვებში 600 800 გააჩნია 100-ს, ну ამას აუცილებლად ექი უნდა მიიღოს ეს გადაწყვეტილება და გითხრათ ტელეფონზე რამდენი უნდა დალიოს ადამიანმა. სამწუხაროდ თურმე მხოლოდ 20% ხდება დ-ვიტამინის ათვისება საკვებით და დანარჩენი უნდა მოხდეს დაახლოებით 15-20 წუთით მზეზე ყოფნის შედეგად და თუ ამას ვერ ვახერხებთ, ეხლა უკვე ამ თვეში კი მოვახერხებთ, მაგრამ მაინც კი რეკომენდებულია, რომ გარკვეული რაოდენობის დ-ვიტამინი მაინც მივიღოთ, დიახ. რამდენიმე ფორმა არსებობს, ბატონო? კი ბატონო, ერთ შეკითხვას წავიკითხავ და მე დ-ვიტამინის ფორმებს გულისხმობ. გემოგლობინი როცა ყოველთვის ნორმაშია და ბავში ხშირადაც არ ავადობს, წელიწადში შეიძლება 3-4 ჯერ გაცივდეს ან ვირუსი შეხვდეს, შეიძლება იმუნიტეტი სუსტი ქონდესო, მიუხედავად ამისა. ასეთი კითხვა აქვს შოკი. არა, არა. არა, ეს ყველაფერი ნორმალურია, გემოგლობინი თუ კარგი აქვს, რამდენიმე ჯერ ავადობს, ბავშვი არის აბსოლუტურად ჯანმრთელი და ნორმალურია. არ შეგეშინდეთ ამ ავადობის, ეს არის ისევ ანტიგენის შეხვედრა და ანტისხეულის გამომუშავება და ეს ანტისხეული თქვენ შულს ეხმარება შემდგომი პათოლოგიების განვითარების რისკის ჯგუფში აღარ იქნება თქვენი შული. ამდენად სუ თავისუფლად შეხვდეთ და ეს ყველაფერი ნორმალურია თქვენ რაც ბრძანეთ ახლა.
ბატონო. კარგით, მაშინ სანამ აქ შეკითხვები დაგვემატება, შეგვიძლია მე მგონი განვახსნათ ფორმებზე საუბრობდით. რამდენიმე ფორმა არსებობს. დიახ, ხო, დევიტ ამინი რამდენიმე სახის არის, უფრო სწორად არის D1, D2, D3, 4, 5. და ჩვენ ახლა როდესაც გვეკითხებიან ხოლმე რომელი ვიყიდოთ, ახლა D ვიტამინი მოიაზრებს ხოლმე D2 და D3. ნუ ცალკე სახელები ქვია ეგო კალციფეროლი და კალციფეროლი ქვია და ამათ ერთობლიობას, ნუ როგორც წესი ბავშვებში უფრო D3-ს ნიშნავთ ხოლმე. და აუცილებლად მაინც მშობელი თუ გადაწყვიტავს ვთქვათ და დაალევინებს, მაინც კონსულტაცია თავის პედიატრთან სასურველია გაიაროს, იმიტომ რომ ჩვენ უთხრათ დოზა. აი ეს მინდოდა D ვიტამინთან დაკავშირებით. დიახ. თამთა თუ არის კითხვები, დავალოდები თუ არა და გავაგრძელებდი თემას. მოდით, სანამ შემოვა კითხვები, ვისაუბროთ. ანუ ისე რაღაც იცით რა პრობლემა იყო? ბატონო, ცხვირში ამოსასმელ მალომოებთან დაკავშირებით, ესეც ვიცი, რომ საკმაოდ აქტუალურია. რამდენად გვიცავს და რამდენად ეფექტურია? დიახ, ესე იგი, ბაზარზე არის რამდენიმე მალამო, რასაც ხმარობენ მშობლები და ეხა კითხვა ხშირად ისმის ხოლმე, თამთა მართალია ეს კითხვა, რომ თუ დაგვიცავს კოვიდისგან. იცით როგორ არის? ეს არის ამოსასმენი მალამოები, რიბონუკლეარის სპეციალიზე დამზადებული იმუნოგლობულინების კომპლექტი, ან იგივე ანტისხეულები. ეს ანტისხეულები უკვე გამომუშავებულ რაღაც ანტიგენზე არის დამზადებული. ანუ სხვა რამისთვის არის დამზადებული და ხშირად ან ნაკლებად, მაგრამ მაინც გვიცავს ამა თუ იმ ვირუსისაგან. ხო? მაგრამ ეს არ არის ახლა ანტისხეულები COVID-ს ჯერ არ გააჩნია და აწი მოხდება ანტისხეულების გამომუშავება და მედიკამენტებად გარდაქმნა, ამის მალამო რა თქმა უნდა COVID-ზე არ დაგვიცავს. დიახ. და ისევე როგორც ბაქტერიოციდული ნათურები, ვთქვათ, შეკითხები მოდის ხოლმე, რომ აი ვთქვათ, ძველებური ლურჯი ნათურა, რომელიც ოჯახებში ჯერ კიდევ დევს, ან და რაღაც სპეციალური მოწყობილობები, ესეც თუ დაგვიცავთ, არ არის ამაზეც ინფორმაცია ჯერჯერობით, რომ ეს COVID-ზე დაიცავს. და ერთ-ერთი ყველაზე აქტუალური თემა, დღემდე რჩება აქტუალურ თემად, ეს არის ნიღბები. და ამასთან დაკავშირებით, მე მგონი იყო ყველაზე დიდი ასთა სხვადასხვაობა, იმიტომ რომ მე მახსოვს, რომ როცა ის ყველაფერი დაიწყო, ეს პანდემია, ჯერ კიდევ სანამ პანდემია დაერქმეოდა, როცა გაჩნდა ეს კორონავირუსის შემთხვევები, სრულიად განსხვავებული მოწოდებები იყო, ანუ გვეუბნებოდნენ, რომ არ ღირს ამ ნიღბის ტარება. ახლა პირიქით მოგვიწოდებენ, რომ მაქსიმალურად გამოვიყენოთ. დიახ. როგორ არის, იცით, ხსენიათ ალბათ, სულ ამაზე ლაპარაკი, რომ ნიღაბი უნდა გაიკეთოს ავადმყოფმა, ხო? და ექიმმა უნდა გაიკეთოს ნიღაბი, რომელსაც აქვს სარქველი, რითაც სუნთქავს, ხო? მაგრამ ახლა ჩვენ ექიმები ძალიან ცუდ დღეში ვარდებით ხოლმე. ამ როდესაც ამ რჩევას გავაძლევთ, რომ მაგალითად ჩემი რჩევა არის, რომ ყველამ გაიკეთოს ნიღაბი. რატომ? იმიტომ რომ ჩვენ შემხვედრ ადამიანს უყურებ, როგორ მე პირადად და ალბათ ჩემი ბევრი კოლეგაც, როგორც პოტენციურ ვირუსის მატარებელს. და ამით მეც ვიცავ ჩემ თავს. ამდენად მაინც გირჩევთ, რომ აუცილებლად დავიცვათ და ეს ნიღაბი გავიკეთოთ, რომელიც 2 საათში ერთხელ უნდა გამოცვალოთ ხოლმე, მაგრამ ვიცით მოწოდება გვაქვს, რომ 2 წლამდე ბავშვებს ნიღაბი არ უნდა გაუკეთოთ, იმიტომ რომ აპნოეები შეიძლება დაემართოთ, ანუ სუნთქვის შეჩერება და ვერა მოისუნთქოს ბავშვმა და ნიღბის მოხსნის წესი, ესეც აუცილებლად დაცული უნდა იყოს, შიგნიდან გარეთ იხსნება და არა გარეთზე და პირებზე არ უნდა მოკიდოთ ხელი. და რა თქმა უნდა, მე უნდა ჩავიტაროთ ხელის დეზინფექცია და დამუშავება. ამდენად ერთმნიშვნელოვნად ვიძახით, რომ ჯერჯერობით სანამ მოგვიწოდებენ, უნდა ვატაროთ ნიღბები. ერთი კითხვა ისო D ვიტამინს რა დაუბრუნდეთ, აინტერესებს ჩვენს ერთ-ერთ მსმენელს, რომ იმ შემთხვევაში თუ სოფელში
ცხოვრობს ადამიანი, შესაბამისად კვებაც ნატურალური აქვს დაბალანსებული, სუფთა ჰაერის და მზეთს არ გვაკლია ეზოს პირობებში, ასეთ შემთხვევაშიც არის თუ არა რეკომენდებული, რომ ეს დ-ვიტამინი მივიღო. ან ეს ბედნიერი შემთხვევაა ძალიან, როდესაც ბავშვს აქვს ამის საშუალება, რომ ჰაერზე იყოს მეტი წილი და ალბათ ინდივიდუალურად და დისტანცირებაც იქ უფრო მოხერხებულია. მაშინ, რა თქმა უნდა, თუ კარგი კვება აქვს, ათვისება კარგი აქვს, კარგი განვითარება აქვს ბავშვს, მაშინ ხა ზედმეტ დ-ვიტამინს ნამდვილად არ ურჩევდი, მით უმეტეს უკვე მზე მოგვიმძლავ და ზამთარი გადასულია. ასეთ შემთხვევაში ალბათ არ ხერხდება. არის კიდე კითხვები? თუ გავაგრძელო და ამასობაში შემოვადი ახლა. იცით რა, თუ შეიძლება ახლა მე გავიხსენებ იმ კითხვებს, რაც ჩემთანაც ისმება ხოლმე და ვისაუბრებ ეგრეთ წოდებულ ციტოკინებზე. და ციტოკინური შტორმია ესეთი ტერმინი, შეიძლება რამდენიმეჯერ ტელევიზიითაც გაიგეთ, კოლეგები ამ თემაზე საუბრობენ ხოლმე. რა არის ახლა ეს ციტოკინები, რომ გამარტოთ? ეს არის ესე იგი ორგანული ნივთიერებები, ნაერთები, რომელსაც იმუნური უჯრედები გამოიმუშავებენ იმუნური სისტემას, ძირითადად ეს ლიმფოციტები აწარმოებენ ამ ციტოკინებს. და ძალიან ბევრი სახის არის და ინტერლეიკინებსაც ახსენებენ ხოლმე, რომელიც რამდენიმე ტიპის არის. ზოგჯერ ხდება ხოლმე, რომ ძალიან დიდი რაოდენობით ხდება ამ ციტოკინების გამომუშავება, იმაზე მეტი რამდენიც საჭიროა. და რის შედეგადაც თვითონ ეს ციტოკინები ანთებით პროცესს იწვევენ. ანუ ანთებითი პროცესით მიმდინარეობს. ეხლა ნახეთ, COVID-19-ის მძიმე შემთხვევაში გვაქვს იმუნური სისტემის ზერეაქტიულობა, რატომ ხაც იმუნური სისტემა ძალიან გააქტიურდება და სპონტანურად გამომუშავდება ეს ციტოკინები, რასაც ციტოკინურ შტორმს უძახიან, რომლებიც ამ კორონავირუსზე მეტად აზიანებენ თურმე საკუთარ უჯრედებს და ორგანოებს და შეიძლება ამან კიდევაც გაზარდოს ამ კორონავირუსით სიკვდილობაც კი. საგულისხმო ფაქტია და ესე იგი ბოლო კვლევების მიხედვით, რახან ამ ჩვენ ბავშვებს იმუნური სისტემა ჯერ სულად ჩამოყალიბებული არ აქვს, ის ნაკლებ ციტოკინებს გამოიმუშავებს და ეს კიდე ეგრეთ წოდებული ერთ-ერთი დადებითი პლუსია, რომ ბავშვებს კორონავირუსი ან არ ხვდებათ, ან სულუკად გადააქვთ. კარგით, ეს ის კითხვა, რომელიც ბავშვებს მქონდა ტელეფონით კითხეს. თუ არის კითხვები კიდე, უპასუხებთ ამთან. კიდევ ერთი ესეთი აქტუალური საკითხი არის ცხოველების თან დაკავშირებული რისკი. გადააქვთ თუ არა ცხოველებს კორონავირუსს? დიახ. სამწუხაროდ ბევრი ცუდი ფაქტი მოხდა გვესმის ამ სოციალურ ქსელებით, რომ ან ზოგმა ძაღლი გაუშვა სახლიდან, ზოგმა არ ვიცი, მოკლედ აღარ მიდი ამ თემაზე საუბარი. აღმოჩნდა, რომ ცხოველებს შეიძლება დაფიქსირდა, რომ აქვთ განსაკუთრებით კატებს და აი შვედეთში დაიდო ცნობები იმის შესახებ, რომ აი თახვი ნორკას, რომელსაც რომელსაც უწოდებ, მათაც ჰქონია, მაგრამ გადადება ცხოველიდან ადამიანზე არ მოხდა. ამდენად აბსოლუტურად მშვიდად შეგვიძლია ვიყოთ, რომ ეს პროცესი არ ხდება და თავისუფლად შეგვიძლია ვიყოლიოთ ჩვენი შინაური მეგობრები, ვინაც არის ოჯახში. ისევ გადადებასთან დაკავშირებით კითხავთ, ერთი ასეთ კითხვაც არის, რომ შეიძლება თუ არა კორონავირუსი ორსულისგან გადაეცეს ნაყოფს? დიახ, ამას ხშირად სვამენ და ტელევიზიით გაჟღერდა უკვე, რომ არ არის ამის პრეცედენტი და გადადება არ ხდება ორსულიდან ნაყოფზე.
ისევე როგორც იქვე გავაგრძელებ ამ თემას დედის რძიდან არ ხდება ვირუსის გამავალი ვირუსი არ არის დედის რძეში და მეძოძურმა დედამ თავისუფლად შეიძლება აწოვოს ბავშვს ზუზუ დიახ ოღონ იმ შემთხვევაში თუ რამე სიმპტომს გრძნობს აუცილებლად რა თქმა უნდა იგი უნდა იყოს დაცული ჰიგიენური ზომები მიღებული უნდა იქნეს და იმ შემთხვევაში მიიღო ის ამ მოაწოვოს თავისი ახალშობილი კარგით ქალბატონა ირმა აქ მეტი შეკითხვა პრინციპში ამ ეტაპზე არ არის დიდ მადლობას გიხდით კიდევ ერთხელ ამ საინტერესო ჩართვისთვის მე ვფიქრობ რომ კიდევ ერთხელ ვიტყვი რომ მიხვდათ იმისა რომ ბოლო რამდენიმე თვეა მე მგონი მხოლოდ კორონავირუსზე ვსაუბრობთ მთელი მსოფლიოს მოსახლეობა მაინც არის უამრავი კითხვა და მე ვფიქრობ რომ ჩვენმა მსმენელმა დღეს ძალიან ბევრი კითხვაზე მიიღო პასუხი და მიიღო ახალი ინფორმაცია დიდი მადლობა ლეკუნა ჯაფუშვილს ჩვენი მსმენელი ხედავს რომ მთელი ჩვენი ჩართვის განმავლობაში ლეკუნა ახტენდა მის თარგმანს ჟესტურ ენაზე. თქვენ თუ გაქვთ უბრალოდ რამდენიმე სიტყვით თუ გნებავთ კიდე რა იმას დამატება თუ არა და მაშინ დავემშვიდობო ჩვენ მსმენელს და აქვე მინდა შევახსენოთ რომ გამოიყენონ ეს შესაძლებლობა რომ დაგეკონტაქტონ თქვენ პირადად ან თუ კი რაიმე სპეციფიკური განხილვა უნდათ რასაც ჭირდება დამაზუსტებელი კითხვები და ამის საშუალება ეხლა აქ პირდაპირ ჩართვის დროს არ გვაქვს შეუძლიათ რომ მოგწერონ ჩვენს Facebook გვერდზე და დიდი სიამოვნებით უპასუხებ შეძლებს და გვარას დიახ და დავაკვალიანებ. უბრალოდ დიდი მადლობა თქვენს და ყველას მინდა გითხრათ, რომ აუცილებლად ყველას გჭირდება სიმშვიდე, კარგი განწყობა, რადგან ეს სტრესი და პანიკა ავადმყოფობის ნახევარია და სიმშვიდე კიდევ გამოჯამთელების ნახევარია. ჯობს რომ აი ამ პერიოდში და გვიჩვენა ამ დრომ, რომ ერთმანეთის მიმართ სიკეთით და მხარდაჭერით ვიყოთ გამშვალულები. კარგი და კეთილი სიტყვები უთხრათ ერთმანეთს, იმიტომ რომ დიდი მნიშვნელობა აქვს ამ სიტყვებს და აუცილებლად უნდა შევიცვალოთ, როგორც ერთმანეთის მიმართ დამოკიდებულება, ასევე მთელი სამყაროს მიმართ ალბათ და ეს ტენდენციაც ესე მიდის, რომ ეს ყველაფერი ასე ხდება. დაგვანახა ამ გარემომ, გემშვიდობებით, ძალიან დიდი მადლობა ჩართვისთვის, ისევ ერთხელ დიდი მადლობა მაგ ჯორჯიას და ყველა მის თანამშრომლებს. გემშვიდობებით. მადლობა. ნახვამდის დროებით. ნახვამდის.